ღამის შარდვა ბევრი ადამიანისთვის ძალიან ნაცნობია. ღამე დგება ზოგი ორჯერ, ზოგი სამჯერ. და შეიძლება ვფიქრობს, რომ ეს ასაკის ბრალია, ან რაღაც ბევრი წყალი დავლი, ან დავიღალე. საქმე იმაშია, რომ ხშირად მის უკან მნიშვნელოვანი სამედიცინო პრობლემაა და ღამე შარდვა არის სიგნალი, რომელსაც ორგანიზმი გვაძლევს, რომ საჭიროა მოქმედება. რა სიგნალია და რა მოქმედება გვჭირდება, ამას გეტყვით დღეს ტოპ 7 მიზეზს და როგორ აღმოვფხვრათ ეს მიზეზები, როცა შესაძლებელია და როდის არის მნიშვნელოვანი, როდის უნდა მივაქციოთ ყურადღება, როდის ნიშნავს სერიოზულ რაღაცას ღამე შარდვა. ღამე ზოგადად არის იმისთვის, რომ დაისვენოს ორგანიზმმა, დაიძინოს, ეძინოს ღრმა ძილით. ამ დროს თავის ტვინი მოწყობილია ისე, რომ თირკმელებს აძლევს სიგნალს, ანტიდიურეზული ჰორმონი გამოიყოფა და ეს სიგნალია თირკმელებისთვის, რომ ბევრი შარდი არ გამოყოს. და ადამიანს შეუძლია 6-8 საათი ისე ეძინოს, რომ არ ადგეს მოსაშარდავად. ანუ წესით ეს პრობლემა არ არის ჯანმრთელი ადამიანებისთვის, მაგრამ როცა ეს ირღვევა, ადამიანი იწყებს გაღვიძებას. გაღვიძებისას სტრესი ძლიერდება ორგანიზმში, სტრესული ჰორმონები გამოიყოფა, სტრესული ნეიროტრანსმიტერები გამოიყოფა თავის ტვინში და ადამიანი აღარ დუმდება და მაშინაც კი მე როცა მაგალითად ადგება, ეს სტრესი ორგანიზმში სისხლის წნევა იმატებს, სისხლძარღვები ვიწროვდება, სტრესული ჰორმონი იმატებს, და ძილისას უნდა მოხდეს პირიქით. სტრესმა დაიკლოს, სტრესულმა ჰორმონებმა დაიკლოს, სისხლძარღვები გაფართოვდეს, ტვინი გაიწმინდოს, ტვინის გლიმფური სისტემა გაიწმინდოს, მათ შორის ბეტა-ამილოიდისგან, რომელიც იწვევს მერე ალცჰეიმერის დაავადებას. ანუ ღამე არის ის, რაც წმენს ჩვენს ტვინს, თავის ტვინს და როცა ღამე არ გძინავს კარგად და შენ ხო გონია, რომ უბრალოდ მოსაშარდად ადექი და სინამდვილეში მის უკან დგას ის, რომ შენ ღამის ღრმა ძილი დაიფრთხე და შენი ტვინი კარგად ვერ გაიწმინდა და სისხლძარღვები მეტად ზიანდება. როცა სისხლძარღვები ვიწროვდება, რო დგები და მერე წვები შევიწროებული რჩება ის სისხლძარღვები. ტვინმა ვერ დაისვენა, ვერს ორგანიზმმა და სტრესმაც მოიმატა. არ ხარ დასვენებული, რაღაცა ტვინი თითქოს არ გიმუშავებს კარგად, დაღლილი ხარ. ეს არის ზუსტად ღამე შარდვის შედეგი, რომელსაც ადამიანები დიდი ნაწილი ვერ აცნობიერებს, რომ ეს ამის ბრალია. როდის არის პრობლემა? რეალურად ღამე შარდვა ძალიან მარტივი გამყოფი არსებობს. 2-ზე მეტჯერ თუ შარდავ ღამე, ეგ პრობლემად მიიჩნევა. 3ჯერ ვინც შარდავს ღამე, სიკვდილიანობის რისკი გაზრდილი აქვს 2ჯერ იმ ადამიანებთან შედარებით, ვინც ღამე არ შარდავს. ყურადღება მისაქცევია მოკლედ. ან მე არ ვამბობ, რომ უნდა შეეშინდეს ადამიანს, მაგრამ სტატისტიკა გვიჩვენებს, რომ ღამე 3ჯერ და მეტჯერ ვინც დგება მოსაშარდად, ის ადამიანები უფრო ნაკლებ ხანს ცოცხლობენ, ვიდრე ის ადამიანები, ვინც ღამე არ დგებიან. ანუ ეს ორგანიზმის სიგნალია. არა სიგნალია, ეხლა ვთქვა. ყველაზე ხშირი მიზეზი და პირველი არის ღამის პოლიურია, ესე ქვია ამ მდგომარეობას ნოქტურნალ პოლიურია. რაც ნიშნავს, რომ კატასტროფა არ ხდება, მაგრამ ღამე დგები და შარდავ. ეგ არის მოკლე განსაზღვრება ამ მდგომარეობის. ასეთი რაღაცა ხდება ამ დროს, რომ ადამიანების ნაწილი ზედმეტ მარილს იღებს, ადამიანების ნაწილი ზედმეტად დიდხანს ზის, ადამიანების ნაწილი ზედმეტად დიდხანს დგას და ადამიანების ნაწილი მწუხაროდ ბერდება. და ან ამ ყველაფრის კომბინაცია ხდება ერთად. ეგ იწვევს რას? როცა ბევრ მარილს იღებს, ზედმეტი წყალი შეკავდება ორგანიზმში და წურია კიდევაც და ბევრ წყალს და შესაბამისად ბევრ შარდავ. მეორე არის, რომ როცა ადამიანი ასაკში შედის და ვბერდებით ყველა, ტვინი ნაკლებ ჰორმონებს გამოყოფს, რომ უთხრას თირკმელებს, რომ მინ გაჩერდინ, გამოიმუშავებ ამდენ შარდს ღამე, მაინც მოისვენეო და ზოგი ადამიანი კიდე დიდხანს ზის და როცა ზიხარ დიდხანს, ან როცა დიდხანს დგახარ, ფეხებისკენ მიდის სითხე, ფეხები შუპდება და მე შეგიმჩნევიათ ალბათ ასაკიან ადამიანებს ფეხები რო უშუპდებათ ხოლმე და რო შუპდება მე რა შრები წვები ღამე ხო და რო წვები ამ სითხეს რა მოვა წამოვა სისხლისკენ ამ ფეხებიდან წამოვა გულისკენ რო წამოვა გული ამას აღიქვას გული რო აღიქვას რომ ვავა ნახე წნევა მოიმატა რამდენი სითხეა ჩემთან თირკმელში გაუშვებს სიგნალს რომ მიდი შარდი მეტი შარდი გააკეთე რომ შენ მე ცოტა გავთავისუფლდე გული გაუშვებს სიგნალს ჰორმონი ესეთი რომელიც ეუბნება თირკმელს რომ მიდი მოკლედ მოშარდე რომ გავთავისუფლდე და ეგ ხდება და აი ამ სამი ძირითადი მიზეზის გამო ადამიანები შარდავენ უფრო ღამე და 80% შემთხვევებში ესაა პასუხისმგებელი საბედნიეროდ იმიტომ რომ უფრო სერიოზული მიზეზები ქვევით არის და ამას კიდე არ აუშავს მოკლედ რისი გაკეთება შეგვიძლია ახლა ერთი არის რომ
დაისვენო ხოლმე, ფეხები ცოტა ზევით აწიო, გულზე ოდნავ ზევით უნდა იყოს, ამიტომ რომ სისხლი წამოვიდეს, ის შეშუპება წამოვიდეს, ფეხებიდან სითხე გამოვიდეს და გულისკენ წამოვიდეს და ღამე აღარ მოგიწიოს, ღამე აღარ მოუწიოს დაცლა ორგანიზმს, ეგ არის ერთ-ერთი ან კომპრესიული წინდების ტარება, ან კომპრესიული წინდებს დღის განმავლობაში ატარებენ ხოლმე ღამე, როცა წვებიან იხდიან ხოლმე და შესაბამისად ფეხებში სითხე არ გროვდება და არ შუპდება. მნიშვნელოვანია მარილის შემცირება, ეს ყველა შეუძლია რომ მარილი შეამციროს. რა თქმა უნდა ფიზიკური აქტივობა მნიშვნელოვანია, რადგან ეს ჩვენი ფეხის კუნთები ერთ-ერთი მთავარი ტუმბოა, რომელსაც სისხლი და სითხე მოაქვს ზევით შესაბამისად. შესაძლებელია ზოგჯერ წამალიც დესმოპრესინი, რომელიც არის პრეპარატი, რომელიც არის ანტიდიურეზული ჰორმონი, რომელიც ორგანიზმს ეუბნება, თვითმეტყველებს რომ შარს გამოიმუშავებ ახლა საღამოთი, მაგრამ როგორც წესი არ ხდება ხოლმე საჭირო, თუმცა ზოგჯერ არის სასურველი გაჩნია თუ კი სხვა ვერაფერს ვერ შველის ადამიანი მაგ შემთხვევაში. მეორე ყველაზე ხშირი მიზეზი, რატომაც ღამე ჩარდავთ, არის ოვერრეაქტიული ან ზედმეტად რეაქტიული შარდის ბუშტი. შარდის ბუშტი მოკლედ არის მართლა ბუშტივით და რომელიც ივსება შარდით და მერე რომ გაივსება, ხო გაიწელება ეს და შენ სიგნალს იღებ, რომ შარდის ბუშტი სავსე მაქვს და შარდავ. ეგ არის მოკლედ მექანიზმი რა და ოვერრეაქტიული როდის ხდება, გადამეტებულად რეაქტიული და ზედმეტად რეაქტიული, რომ მხოლოდ ცოტა შარდია და მაინც უნდა რომ დაიცალოს და ადამიანს აქვს ურგენტულობის შეგრძნება, რომ და დეტრუსორები ქვია ამ კუნთებს, რომელიც იკუმშება და მერე აი ეს ურგენტულობის შეგრძნებას რო აძლევს ადამიანს, რომ მე მინდა რომ შარზე გავიდე, მაშინ როცა შარდის ბუშტი სავსე არ არის და რომ დაიცვლიან ხოლმე მერე, ანუ ბევრს კი არ შარდავს ეს ადამიანი, უბრალოდ ისე ხდება, რომ ცოტას და ხშირ-ხშირად. ხო, ჭამა ცოტა და ხშირ-ხშირად კაია, მაგრამ მოშარდა ცოტა და ხშირ-ხშირად არ არის სასურველი, ზოგი ადამიანის ორგანიზმი მერე ეჩვევა, ტვინს ეჩვევა, რომ ცოტა მოშარვაზე ეგრევე უნდა წავიდეს ტუალეტში და ჰაბიტუალურია, ესე ვთქვათ, შეჩვეულია რა ორგანიზმი ამას. შესაბამისად, ადამიანს აქვს მერე ურგენტულობის შეგრძნება, ანუ აუცილებლად მინდა და პრობლემაა ეგეც. აქ გამოსავალი არის ხოლმე, რომ შარდის ბუშტის ვარჯიშებია, მენჯის კუნთების ვარჯიშებია, რათა მცირე სიგნალზეც კი არ მოუნდეს ადამიანს, რომ წავიდეს ტუალეტში. არის ასევე ანტიმუსკარინული წამლები, რომლებიც არის ბეტა-3 აგონისტები, ოქსიბუტინინი მაგალითად, რომელიც გამოიწერება ხოლმე, რომ ეხმარება შარდის ბუშტის ამ კუნთებს მოდუნებაში და ეგ არის, როცა ესეთი გადამეტებულად რეაქტიული შარდის ბუშტი აქვს ადამიანს. მესამე ყველაზე ხშირი მიზეზი, რატომაც ადამიანები ღამე დგებიან, არის პროსტატის ჰიპერპლაზია. ხო, ეს კაცებს ეხება რა თქმა უნდა. პროსტატა გვაქვს კაცებს, როგორც საკვერცხები აქვს ქალებს ექსკლუზიურად, პროსტატა არის ექსკლუზიურად კაცებისთვის და მოკლედ ეგეთი რაღაცა, რომ პროსტატა არის ასეთი პატარა ორგანო, რომელიც არის შემოხვეული შარდის ბუშტის ქვედა ნაწილს. ამ შარდის ბუშტი რო წარმოიდგინეთ, ბუშტის ყელთან ყელის ქვეშ არის პროსტატა. და ეს პროსტატა როცა იზრდება, ჰიპერპლაზია არის, როცა გაიზრდება პროსტატა, რომ გაიზრდება რას შრება? ამ მილს შარსადენს, ანუ შარსადენი გადის შიგნით. შარსადენს აწვება და შესაბამისად კაცი ნაკლები ძალით შარდავს, ნაკლები ნაკადით, წდება ეს ნაკადი დრო და დრო, უჭირს რომ შარდვა წამოიწყოს, მაგრამ თან მოშარდვის მერე სულ აქვს შეგრძნება, რომ კიდევ დარჩა იქ რაღაც. ძალიან მარტივი ის არის, ინტუიციურადაც მიხვდები, რომ ეს პროსტატა ან რაღაცა მოკლედ ამ შარსადენს აკავებს, უჭერს, როგორც აი ბუშტს რო მოუჭირო ხელი და ეს ჰაერი აღარ გამოვიდეს, ეგრე შარს აღარ უშვებს. და თან კიდე ეს ხო მე შარდის ბუშტსაც ხომ მიაწვება და მე ადამიანს აქვს შეგრძნება, რომ რატო ვერ შარდავ და თან მოშარდვა მინდა და თან სრულად ვერ შარდავ და ეს ხო აქ პრობლემა რა არის, რომ ორნაირი მოგვარების გზა არსებობს, როცა ეს პროსტატა აქვს ადამიანს. ერთი არის, რომ პროსტატა მაქსიმალურად მოვადუნოთ და გამოუშვას ის შარდი უთხრა გამოუშიო.
ერთი ვარიანტია და მეორე ვარიანტი არის რომ ქირურგიულად მოჭრათ ეს პროსტატა, ხო? და გამოათავისუფლოთ ეს შარსადენი და იაროს შარდმა უპრობლემოდ. ორივე ეფექტურია, ალფა ბლოკერები გამოიყენება როგორც წესი მწამლებიდან ტამსულოზინი მაგალითად ძალიან გავრცელებულია, რომელიც ატუნებს აი ამ პროსტატის კუნთებს და შარდვას აადვილებს იმ ადამიანებს, ვისაც ეს პრობლემა აქვს. კიდე გამოიყენება სხვა პრეპარატებიც, რომელიც პროსტატის შემცირებას იწვევს და ამ ჰიპერპლაზიის საწინააღმდეგო პრეპარატებია. თუმცა, ანუ ეს ყველაზე ეფექტურად ეს ტამსულოზინი მიიჩნევა, რომელიც გამოიყენება თუ ეგ არ შველის კიდე მაშინ რა თქმა უნდა აუცილებელია ქირურგია. ქირურგიულად გათავისუფლება ყოველთვის არის გზა. აქ ყურადღება მისაქცევია, რა თქმა უნდა, რომ ეს პროსტატის ჰიპერპლაზია თუ პროსტატის სიმსივნე არ იყოს. ამიტომ კაცებმა პროსტატას ყურადღება უნდა მივაქციოთ. მეოთხე ყველაზე ხშირი მიზეზი, რატომაც ადამიანები ღამეს შარდავენ, არის დიაბეტი, გაუკონტროლებელი დიაბეტი. ოღონდ აქ არის ღამეთ შარდავენ და დღისითაც, ანუ სულ შარდავენ ადამიანები და სულ აქვთ ეგ პრობლემა. შესაბამისად, აი შეამჩნევს ადამიანს, რომ ხშირი შარდვა მაქვს, იტყვის და აი დიაბეტი ხო არა გაქვს, მე ეტყვიან. ხშირი შარდვა, ხშირი წყურვილი და რატო ხდება ახლა? როცა დიაბეტი არის შაქარი მიდის ზევით, სისხლში რა თქმა უნდა. სისხლში რო შაქარი მიდის ზევით, შაქარი არის ტოქსინი. ტოქსინი რო არის, 180 ზევით რო ადის შაქარი, ამას ორგანიზმი გრძნობს. ისედაც გრძნობს, მაგრამ უკვე ისეთი ზღვარია 180 ზევით, რომ არ უნდა ავიდეს. ძლიერი ტოქსინია, მოკლედ სისხლძარღვებს აზიანებს, ტვინს აზიანებს და ყველაფერს აზიანებს. ეს უნარი აქვს შაქარს, რომ შაქარი უკავშირდება ცილებს და უცვლის ფორმას. და ფორმას რო უცვლის, მე ის ფორმა შეცვლილი ცილები ერთი ფუნქციას კარგავენ, მეორე სხვებსაც აზიანებენ და უჯრედებს აზიანებენ და მოქმედებენ როგორც თავისუფალი რადიკალები და როგორც აი რო ისროლო რაღაცა იარაღი, აი ეგეთი გავარდნილი იარაღებითა ორგანიზმში. ხო, აი ამიტომ ეს რო აირიდოს თავიდან ორგანიზმმა, იწყებს ორგანიზმი შაქრის გამოდევნას, უჯრედებში ვერ შეყავს ეს შაქარი, წესით უჯრედებში განაწილდეს და საკვებად უნდა მოიხმაროს ორგანიზმმა და ვინაიდან უჯრედებში ვერ შეყავს, გამოდის გარეთ, გამოდის თირკმელებით. თირკმელებით რომ გამოდის, თირკმელები გამოყოს ბევრ შაქარს და შაქარს რო გამოყოს, ესე ქიმია, ვისაც გვისწავლია, ან არ გვისწავლია, მაგრამ ინტუიციურად შეგვიძლია მივხვდეთ, რომ ანუ სადაც არის კომპონენტები, იმას მიყვება წყალი, ან ოსმოსური დიურეზი ქვია ამას, ან წყალს აქვს უნარი, მოკლედ რომ სადაც არის დაბალი კონცენტრაცია, დაბალი კონცენტრაციიდან მაღალ კონცენტრაციაში გადავიდეს, როცა არის ნახევარგამტარი შიგნით რა და თირკმელების მუშაობს დაახლოებით ესე და როცა ამოიცნოს მოკლედ ორგანიზმი რომ ანუ შარდიდან გადავიდა გლუკოზა იქით და წყალი არ მიყვა, წყალიც მიყვება, აი ეგ ხდება და ეგ არის შარდვა, ბევრი შარდვა და ამიტომაა რომ ადამიანი როცა აქვს მაღალი შაქარი რო იკარგება შარდში, იმას მიყვება წყალი და ადამიანს მუდმივად წყურია და ადამიანი მუდმივად ტუალეტში შედის ხშირად ძალიან. ოღონდ აი ეს შესაძლებელია მიხვდე იმითი, რომ ანუ ხშირად შედის ტუალეტში დღისითაც, მარტო ღამით კი არა, სულ მთელი დღე და წყურვილი, ხშირი შარდვა და გაძლიერებული მატა და თან კიდე ხშირად წონაში კლებაც. დააკვირდებით, ბევრი გეცოდნებათ ამბავი, რომ ისა დიაბეტი ქონდა და ხო დიაბეტი ხო ასოცირებულია სიმსუქნესთან და სიმსუქნის ნაცვლად ადამიანმა წონაში დაიკლო. ხო, იმიტომ რომ ბოლოს უკვე მიუხედავად იმისა, რომ შაქარი მაღალია, ორგანიზმი შიმშილო. იმიტომ რომ იმ შაქარს ვერ ითვისებს, გამოდის შარდი ყველაფერი. აი ამიტომ არის რომ წონაში იკლებენ. ხო, მიუხედავად იმისა, რომ ბევრს ჭამს ადამიანი, ბევრს წყალს სვავს, ბევრს შარდავს და თან წონაში იკლება. და მეხუთე ყველაზე ხშირი მიზეზი, რადგანაც ღამეს შარდავს ადამიანი, არის ცხოვრების წესი. ცხოვრების წესში გულისხმობა ღამე მარილიანის ჭამა, ბევრი მარილიანის ჭამა, თუნდაც დღისითაც, მაგრამ ბევრი. ღამე სითხეების მიღება, ალკოჰოლის მიღება და კოფეინის მიღება. ღამე მაგალითად დაძინებასთან ცოტა ახლოს, რომ ადამიანმა მიიღოს დალიოს 2 ჭიქა წყალი და იფიქროს, რომ მოდი ახლა დავიძინებ გემრიელად, აი ზუსტად იმ 2 ჭიქას მთლად იმას შეიძლება არა, მაგრამ რაღაც რაოდენობას მოშარდავს ადამიანს ზუსტად ღამე. შესაბამისად, ღამე მაინც და მაინც ძილის წინ არ არის
მით უმეტეს თუ აწუხებს ადამიანს. არიან ადამიანები, რომლებმაც შეიძლება დალევენ და მაინც არ ადგენენ ღამე. მოსაშარდად და არიან ადამიანები, რომლებიც დალევენ და მაშინვე მოშარდავენ შუაღამეს და გაეღვიძათ მაგის გამო. ან ეს უნდა ვიფიქროთ, რომ ღამე ბევრი წყალი სასურველი არ არის. ნუ ცოტა ხო, ანუ ეს არ ნიშნავს იმას, რომ წყურვილით მოკლე, არც დეჰიდრატაცია გაიცადო, მით უმეტეს ღამე ადამიანი დეჰიდრატაციას განიცდის, ამიტომ საღამოთი სასურველია კი, რომ დალიო წყალი, მაგრამ არ არის საჭირო მაინც ღამე და ისიც არის საჭირო ძალიან ბევრი. რაც შეეხება კოფეინს და ალკოჰოლს, ორივე მოქმედებს როგორც შარდმტენები და ეუბნება, აი კოფეინი მაგალითად ეუბნება ხარდის ბუშსაც, რომ მიდი შეიკუმშე და მოშარდოთ, ამიტომ რომ ყავის მერე ტუალეტშიც უნდება ადამიანს, ნაწლავსაც ასტიმულირებს და დიდაც და პატარაზეც უნდა დეფეკაციაც და მოშარდაც შესაბამისად ანუ ასტიმულირებს ყავა კოფეინი ორივე შარდის ბუშსაც და მსხვილი ნაწლავსაც. შესაბამისად კოფეინი საღამოთი მაგითიცაა ცუდი, რომ როგორც შარდმტენი ეფექტი ეგეც აქვს და ალკოჰოლსაც ძლიერი შარდმტენი ეფექტი აქვს, ვისაც დაულებია ცხოვრებაში ერთხელ მაინც ყველა მიცის, რომ თუ ცოტა ბევრს დალევ შარდავს ადამიანი, იმიტომ რომ პირდაპირ მოქმედებს ამ ანტიდიურებულ ჰორმონზე და შესაბამისად აბლოკირებს მის მოქმედებას და ადამიანი შარდავს, ეგ არის მთავარი პრობლემა. ნუ აქ გამოსავალი რა არის, რომ არ დავლიოთ, გვიძლია და ყავაც და ის ღამე არ უნდა დავლიოთ. ბევრი მარილიც არ უნდა მივიღოთ. და მეექვსე მთავარი მიზეზი ძილის დროს, როცა ძილის დროს გინდება რომ მოშარდო, არის ობსტრუქციული ძილის აპნეა. ეხა ეს რთულად ჟღერს, მაგრამ ეგეთი მარტივი რაღაცაა, რომ მოკლედ ღამე ხო დუნდება ჩვენი ხორხი და სასუნთქი სისტემა დუნდება, ყველაფერი დუნდება ღამე და როცა წევ ხარ, ხო გრავიტაციის ძალით მოკლედ ყველაფერი ჩამოდის ქვევით და იმდენად იხურება სასუნთქი სისტემა, რომ ადამიანი ვეღარ სუნთქავს და რაღაც დრო შეიკავებს სუნთქვას და მერე ეღვიძება და მერე იწყებს სუნთქვას. და ეხა აქ ხდება ერთი საინტერესო და ამას ადამიანები ვერ გრძნობენ ხოლმე, გარემყოფები გრძნობენ ამას კი, რომ ადამიანი უცებ ცოხანი სუნთქვას შეაჩერებს და მერე უცებ განაგრძობს სუნთქვას ზოგჯერ უფრო აჩქარებულად. ხო, და აქ ხდება ეგეთი რაღაცა მოკლედ, რომ როცა სუნთქვას შეაჩერებს ადამიანი, იმიტომ რომ დაეხშო დროებით ეს სასუნთქი გზები, ამ დროს გულმკერდის ღრუში იქმნება ზედმეტი წნევა და ეს ზედმეტი წნევა აწვება გულს, გული აღიქვავს ამას როგორც გადამეტებულ წნევას, გადამეტებულ სისხლის მოცულობას და ეუბნება თავის ორგანიზმს, გამოყოფს წინაგულის ნატრიურეზული პეპტიდი, ეგეთი ის არის, ცილა მოკლედ, რომელსაც გამოყოფს და რომელიც ეუბნება თირკმელს, რომ მიდი მოშარდე. ხო, ანუ სინამდვილეში ძილის აპნეა აწუხებს ადამიანს, ანუ ღამის ძილის აპნეა ვერ სუნთქავს და მაგის გამო გული გამოყოფს შარდმტენს. ხო, და ადამიანი შარდავს. აი ეგ არის და ძალიან ისეთი არის რა, რომ რაღაცა არაინტუიციურია თითქოს, მაგრამ ეგრე ხდება. და ამიტომ არის რომ არა მარტო იმას აკეთებს, რომ თქვა სუნთქვის პრობლემა ექნება ადამიანს, არამედ დგება ღამე ადამიანი, მერე ვერ იძინებს, მერე ძილის პრობლემა აქვს, დილით დაღლილია და მნიშვნელოვანი პრობლემა ექნება მაგ კუთხითაც. გამოსავალი რა არის CPAP ეგეთი აპარატი ეძახიან, ან მუდმივი პოზიტიური სასუნთქი წნევის აპარატი, რომელიც ნიღაბი, რომელიც მუდმივად აწვდის რაღაც წნევით ჰაერს და აიძულებს მოკლედ იმას რა ქვია სასუნთქ გზებს, რომ ღია იყვნენ მთელი ისა ძილის განმავლობაში, ეგ არის ისა მთელი აზრი მოკლედ, რომ და ბოლოს მეშვიდე ღამის შარვა არის ხოლმე კიდე ადამიანს აწუხებს, როცა აქვს ანგულის უკმარისობა, ან სერიოზული შეშუპების დროს ხდება, ანუ სითხე გროვდება ქსოვილებში, შეიძლება დაგროვდეს ფილტვებში, შეიძლება დაგროვდეს მუცლის ღრუში, ფეხებში და შეშუპება ემართება ადამიანს. ამ შეშუპების მოსახსნელად რას აკეთებენ? აკეთებენ შარდმტენებს ნიშნავენ.
შარდმდენებს ნიშნავენ, იმიტომ რომ შარდის სახით გამოიყოს ეს და ადამიანმა ისუნთქოს ბოლოს-საბოლოს, იმიტომ რომ თუ გულის უკმარისობა აქვს და დაწვება, ეს ადამიანი ვერ სუნთქავს, დაიხსნება და ანუ დახსოვი შეგრძნება ექნება, ძლიერი დისპნეა ექნება და სულად იქნება და ამიტომ შარდმდენს დაუნიშნავენ, რომ ისუნთქოს ამ ადამიანმა, იმიტომ რომ გამოთავისუფლდეს სითხისგან ორგანიზმი და თუ ეს შარდმდენი ისეთ დროს დაემთხვა, რომ ძირითადი შარდმდენი ეფექტი ჰქონდა ღამე ადგება და წავა ეს ადამიანი მოსაშარდად. ეს რო არ მოხდეს, ამიტომ შერჩევაა სწორი დრო შარდმდენების და ასევე ეს ეხება იმ ადამიანებსაც, ვინც შარდმდენებს იღებენ იმისთვის, რომ წნევა გაიკონტროლონ. იმიტომ რომ წნევის დროსაც, წნევის წამლებს რომ იღებთ, ჩახედეთ ინსტრუქციაში, ხშირად წნევის წამლები შეიცავს შარდმდენს. შესაბამისად, ეს შარდმდენებიც შეიძლება თუ კი არა შესაბამის დროს მიიღეთ წნევის წამალი, შეიძლება გამოიწვიოს არა შესაბამის დროს მოშარდვა და ეს იყოს წამლის ბრალი. ამიტომ ყურადღება უნდა მიაქციოთ, როდის იღებთ შარდმდენებს. აი ეს იყო რის თქმაც მინდოდა. მადლობა რომ მისმენით, მადლობა რომ გაინტერესებთ. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, დალაიქეთ, თუ მოგწონთ ჩემი არხი, გამოწერეთ. მადლობა რომ გაინტერესებთ ჩემი არხი და მხარს უჭერთ. ხო, ვისაც გინდა დონაციების გაკეთება, შეგიძლიათ დონაციები გააკეთოთ, აღწერაში მაქვს ანგარიშის ნომრები და მადლობა, ვინც ნახულობ ყველას თქვენს დონაციებს და ძალიან დიდი მადლობა და ხო, არ ვასახელებ რა თქმა უნდა სახელდაგვარებს, იმიტომ რომ მე მგონია რომ რა ვიცი არ აკეთებთ იმის რომ სახელდაგვარები ვიკითხო, ვინც დონაციებს აკეთებს, მე მგონი რომ არც იქნება სწორი ადამიანურადაც. ხო და რადგან მხარდაჭერა და ვისაც გაქვთ მხარდაჭერის სურვილი, შეგიძლიათ გამოხატოთ ეს. სხვა კუთხითაც შეგიძლიათ მხარდაჭერა გამოხატოთ, ვისაც არხის განვითარება გინდათ და გინდათ რომ მეტი და მეტი საინტერესო მასალა დაიდოს, უბრალოდ დალაიქეთ, გააშიარეთ, დააკომენტარეთ, ნებისმიერი თქვენი აქტივობა არხის განვითარებას დაეხმარება. მადლობა რომ მისმენთ და მადლობა რომ გაინტერესებთ.